Try to be what you want me to be. The feeling's so fair, what's under the surface. I don't know what you expect of me. Under the pressure of walking in your shoes. Every step in I take is another mistake to you. Wow! ბრავო! ბრავო, გიორგი. ხო მშვიდობა. აი. მოდი გადავიდეთ ჟიურისთან. თამთა გისმენ. გიორგი, რაღაცა იცი სიტყვი რა, პატარას. წიწინა, შენი წინა გამოსვლა იყო ძალიან ენერგიული. ეხლა რაღაც ვერ მოახერხე ეს, იცი რა არის მთელი ძალა და ენერგია წაიღე ხმაში. მინდოდა რომ ცოტა ენერგიული ყოფილიყო შენი ტანიც ამ ყველაფერთან ერთად. მაგრამ ამას თავი გავარებოთ. დღეს პირველ ლაივია მართლა მე შენი გასაკრიტიკებელი ამ შემთხვევაში არაფერი არ მაქვს. ამის გარდა ეს პატარა შენ გააგრძელებ, დარწმუნებული ვარ და ფრთხილდებოდა რომ ვინმე არ შემოკვდომოდა, აი ბატონო ხო იცი ესე ისვრის მიკროფონს. მე ესეც მინდა აღვნიშნო რომ ძალიან მომეწონა, ძალიან მომეწონა ეს ნომერი, არ ვიცი ვისი მოფიქრებული იყო ჩვენ ქორეოგრაფსაც ბრავო. მეც მომეწონა ძალიან. ძალიან ლამაზი იყო. მეც მომეწონა, ხო? გადასცა რო იყო. სტეფანე გისმენთ. დღეს ნამდვილად ზეიმია ჩვენ შოუში და დღეს ძალიან ბევრი X ფაქტორია და ერთ-ერთი X ფაქტორი რა თქმა უნდა ხარ შენ და აჭარა ისევ აქტიურდება SMS-ების ამბავში, ესე ვფიქრობ. ერთი წამით მიკროფონი უნდა ვესროლო. ზარები! ზარები! დარეკეთ, დარეკეთ. დარეკეთ. წავალ ეხლა მე. კაი, გიორგი მენტორი, როგორ შეაფასებს შენს მგელს ეხლა თქვი? აბა. გისმენთ. მე როგორ უნდა შევაფასო ჩემი მგელი? ამჯერად ეს იყო ძალიან კარგი კატეგორიის შეუდარებელი დასაწყისი. გიორგი მაყურებელს უკვე დაამახსოვრდა აი ასეთი ენერგიული დამანგრეველი შესრულებებით, რაზეც თამთამაც ისაუბრა, რომელსაც ვერავინ წინ ვერ დაუდგება, იმიტომ რომ მართლა ინგრევა ხოლმე დარბაზი, როდესაც გიორგი გამოდის სცენაზე, მაგრამ მე მინდა მაყურებელმა აგრეთვე იცოდეს, რომ გიორგი ბევრად უფრო მრავალფეროვანი შემსრულებელია, შეიძლება როგორც ბევრს გონია, თუ მას არ იცნობენ როგორც მუსიკოსს, იმიტომ რომ მას აი ასეთივე ენერგიის წამოღება შეუძლია ძალიან თითქოს წყნარი და მშვიდი ბალადიდანაც კი, რასაც ჩვენ ვაპირებთ მომდევნო ტურებზე ამისთვის რა არის საჭირო, რომ გიორგი უნდა მოხვდეს მომდევნო ტურზე. დაურეკო ნომერზე 0 903 300 301, რაც შეიძლება ბევრმა. და მე აქ ხაზი მინდა გავუსვა, ხომ არ ვიტყუები, რომ ამ დროს უკვე შეუძლიათ მაყურებელს დაუმესიჯოს ბიჭების კატეგორიის სხვა მომღერლებსაც, არა მხოლოდ გიორგის. დაურეკონ შეუძლიათ, მაგრამ ამჯერად ყველანი ვდგავართ გიორგის გვერდით. მანჩ ასე მაგთი ყველას ქსელით აბონენტს გაძლევთ საშუალებას, რომ დაურეკოთ გიორგის. და გულშემატკივრებს გთხოვთ, გავამხნევოთ, დაურეკეთ და აპლოდისმენტებით გავაცილოთ გიორგი.